გადაცემის ამ ნაწილში ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის ახალი პროექტის შესახებ უნდა გიამბოთ. სტალინური სიების განახლებული ვებგვერდის პრეზენტაცია გაიმართა რამდენიმე დღის წინ და ანტონ ვაჭარაძე ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის საარქივო საბჭოთა მეხსიერების კვლევების მიმართულების ხელმძღვანელი მოგვაწოდებს მეტ ინფორმაციას აი ამ პროექტის შესახებ. მოგესალმებით, მადლობა მინდა გითხრათ იმისაც, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობა. შენ თვითონ აი ეს პროექტი სტალინური სიები, აი ამაზე რომ მოგვაწოდოთ ინფორმაცია, არის ძალიან საინტერესო პროექტი თვითონ და მე ვებგვერდსაც გავეცანი და მსურველებს რა თქმა უნდა შეუწიათ რომ შევიდნენ და მიიღონ მეტი ინფორმაცია. თუმცა აი ჯერ თქვენ რომ გვიამბოთ ამის შესახებ, თუ რა დახვდებათ დაინტერესებულ პირებს აი ამ ვებგვერდზე. კი ბატონო, მადლობას მოგახსენებთ. ზოგადად ეს პროექტი ადრეა განხორციელებული ჩვენი ინსტიტუტის მიერ, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს არქივის ჩართულობით, ჰაინრიხ ბიოლის ფონდის დაფინანსებით და ასევე ბიბლიოთეკის საიტზე იყო განთავსებული სტალინური სიების პირველადი ვერსია, იმ დროს გამოკვლეული. თუმცა ახალი ვებგვერდი და ახალი ბაზა არის გამდიდრებული პირველ რიგში ახალი მასალით, ახალი საარქივო წყაროებით და ასევე თუ აქამდე მხოლოდ სტატიკური სახე ქონდა ამ ინფორმაციის მოძიებას, ახლა აქვს უფრო ინტერაქტიული სახე, შეიძლება სხვადასხვა მონაცემით გაფილტრა, დაახლოებით 50-მდე მონაცემით გაფილტრა და ყველა დაინტერესებულ პირს ექნება საშუალება, რომ კონკრეტულად მაგალითად მოძებნოს ერთი კონკრეტული ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენლები, ან მაგალითად გრიბოედოვის ქუჩაზე ვინ ცხოვრობდა სტალინის მიერ რეპრესირებული სტალინური სიებით რეპრესირებულ პირებს შორის და ესეთი ასე შეუძლიათ ამ მონაცემების მიხედვით მათთვის სასურველი მონაცემების მოძიება, თანაც არის ეს გამდიდრებული და დამატებული მასალა უკვე დამატებითი საარქივო წყაროებიდან, რომლებიც შინაგან საქმეთა სამინისტროს არქივში ინახება და ამას გარდა ჩვენ აქვს იმის შესაძლებლობა, რომ თითოეულ ასეთი ადამიანის მონაცემს მივაბათ ოჯახში დაცული ფოტოები, საზოგადოებრივი ცნობილი ფოტოები, ასევე საარქივო მასალა ან წერილები, რომელსაც ჩვენ მოიპოვეთ საოჯახო არქივებიდან ან სხვა არქივებიდან, აქვს საშუალება ამ ვებგვერდს, რომ მიეტვირთოს ეს მასალას და ამითიც გარკვეულწილად გამდიდრდეს ეს ძიება. და ზოგადად ძალიან განახლებული განხალისებული ვებგვერდი უფრო მეტი ადამიანის ჩართულობის და დაინტერესების საშუალებას გვაძლევს. ეხლა თვითონ პროექტის შესახებ გვიამბეთ. 1927-38 წლებში საქართველოს საბჭოთა კავშირის 29.51 ადამიანი იქნა რეპრესირებული საქართველოდან, მათ შორის 14.372 დახვრეტილი, 14.679 გადასახლებული. ამას თქვენს ვებგვერდზე ვკითხულობთ და აქედან არის საკმაოდ დიდი არის მონაცემები ინფორმაციისა, რომელიც შეუძლია მიიღოს შემოსულმა მომხმარებელმა. გამორჩეული ისტორიები რა შეიძლება ნახოს თქვენს ვებგვერდზე შემოსვლის შემთხვევაში და თვითონ აი ეს რეპრესიების შესახებაც რომ მივაწოდოთ, ამ რეპრესიების შესახებაც რომ მივაწოდოთ ჩვენს მაყურებელს ინფორმაცია. შეგვეშალოს ანუ ძალიან ბევრი ადამიანს და ვინც არ არის ვთქვათ მათ ჩახედული და თვითცნობიერებული, როდესაც შემოვა ნახავს ვთქვათ სტალინური სიების ან მონაცემებს ან ვებგვერდს, ვერ აღმოაჩენს იქ მის რეპრესირებულ წინაპარს ვთქვათ, ხოლმე შემდეგ ლოგიკური კითხვა, რომ რატო არ არის. თუმცა თქვენ როგორც ახსენეთ, 30.000-მდე ადამიანი იყო სულ რეპრესიების ქვეყნის საქართველოში და მათ შორის აი კონკრეტულად აი სტალინური სიები, რასაც ჰქვია, ანუ სტალინის მიერ უშუალო ხელმოწერილი და დამტკიცებული სიები, განხორციელებული რეპრესიები, ასეთი იყო 3600, სადღაც 12-13%. დანარჩენ, ანუ ეს იყო ცალკე აღებული ოპერაცია. სხვა ადამიანების ძირითადი და უდიდესი ნაწილი მოყვა ეგრეთ წოდებული კულაკური ოპერაციის რეპრესიების ტალღაში. ანუ სტალინური ოპერაცია ერთგვარად იყო უფრო აი პოლიტიკურად აქტიური ადამიანების, საზოგადოების ცნობილი სახეების უფრო ასე ვთქვათ უფრო მეტ ლეგიტიმაციას აძლევდა ადგილობრივი სამეული
ამ ოპერაციას, რომელსაც მგზავნი დასიებს მოსკოვში და სტალინისა და პოლიტბიუროს სხვა წევრების მიერ ეს სიები მტკიცდებოდა და უკან იგზავნებოდა, ხოლო დაარჩა კულაკური ოპერაციის განხორციელებას და კულაკური ხაზით ადამიანის რეპრესირებას, გადასახლებას თუ დახვრეტას, ამხელა მოძრაობა არ ჭირდებოდა და ამხელა ბიუროკრატია უბრალოდ ადგილზე შეიძლებოდა გადაწყვეტილების მიღება. და ამიტომ რა თქმა უნდა უფრო მეტია ისეთი რეპრესირებულების რაოდენობა, რომლებიც კულაკურ ოპერაციაში მოხვდნენ, ვიდრე სტალინურში. თუმცა ჩვენ ვაპირებთ, რომ ახალ ერთხელა ეს ბაზა ამგვარად გადავიტანეთ ახალ პლატფორმაზე, შევადგინოთ აი ეს ბაზებიც, ანუ ახალი ბაზებიც, ანუ კულაკური ოპერაციის ცალკე ბაზა. კიდე გვაქვს ასეთი 1924 წლის რეპრესირებულების სახელობითი ბაზაც შევქმნათ და ზოგადად ამ პლატფორმის ქვეშ, ამ შექმნილი ვებგვერდის და განახლებული ბაზის ქვეშ გავაერთიანოთ ყველა ის კატეგორია ჩაგრული ადამიანებისა, რომლებიც საბჭოთა რეჟიმს ემსხვერპლნენ, მათ შორის რა თქმა უნდა უდიდესი 1938 და 1924 წლები. სტალინურს რაც შეეხება, სტალინურ ბაზებს აქ გამორჩეული ისტორიები, რა თქმა უნდა უდიდეს ადამიანებზე ხდება მონაცემები, აწყებული წერლებიდან, მხატვრებიდან, ხელოვნების მუშაკებიდან და დამთავრებული ძალიან დიდ მეცნიერებზე, ასევე ისეთ მაღალჩინოსნებზე, რომლებიც ასევე შეეწირნენ ამ რეპრესიებს და ასევე შინსახკომელებზე, ნკვდ-ის იმ თანამშრომლებზე, რომლებიც უკვე ბოლოს მიწურულს 28 წელს აღარავინ დატოვა, ასე ვთქვათ, პოლიტბიურომ და კონკრეტულად სტალინმა და ყველა გააქრო ამ პროცესის მონაწილე. და მათზე არის ისე როგორც განახლებული ნაცემები, ასევე ვცდილობ, რომ რაც შეიძლება მეტი ფოტო და დოკუმენტური მასალა ავტვირთოთ. ანუ თუ მაგალითად ეხლა ვერაფერს ახალს ვიტყვით ტიციან ტაბიძის შემთხვევაში, რომლის მონაცემები ცნობილია, ფოტოები ცნობილია, მაგალითად შეგვიძლია ახალი ვთქვათ ასეთი ძალიან საინტერესო პიროვნების და ინჟინერი სტეფანე ყირქესალის შემთხვევაში, რომლის მთლიანი საარქივო დოკუმენტებიც არქივში მივაკლიეთ და არ იყო ცნობილი და არ იყო გავრცელებული, ასე ვთქვათ, ონლაინ ბაზაში არც მისი ფოტოსურათები, არც მისი ბიოგრაფია, მის შესახებ სტატიაც დავწერეთ და ყველაფერს ამ ბაზაში დაინტერესებული ადამიანი ყველაფერს მიაგნებს ამ ბაზაში. ეხლა მე მაგალითად, როდესაც ვეცნობოდი ინფორმაციისათვის, გადავხედე ვებგვერდს და აი რამოდენიმე ჩემთვის უცნობი პირის, ესე ვთქვათ, დოსიეში შესვლისას აღმოაჩინე, რამდენად აბსურდული იყო ის ბრალდებები, რომლებიც აი ამ ადამიანებს ჰქონდათ წაყენებული და რის საფუძველზეც მათ სიკვდილით დასჯამი მიესაჯათ. და ეს არის, მე ვფიქრობ, რომ უბრალოდ შეიძლება რაღაცა კონკრეტულ ადამიანს აინტერესებდეს საკუთარი ოჯახის ისტორია ან რაიმე კვლევისთვის ჭირდებოდეს და მხოლოდ ამ მხრივ არ არის კარგი მასალა. ეს არის უბრალოდ ძალიან საინტერესო იმისათვის, რომ შევიდეთ და გადავათვალიეროთ, რა ხდებოდა აი ამ ძალიან მძიმე წლებში საქართველოსთვის. ჩვენ ისევ თქვენი ერთ-ერთი პროექტი მახსენდება, გორის ალტერნატიული იდენტობა, ძალიან ხშირად გორზე როდესაც საუბრობენ ხოლმე, პარალელ სწავლებენ სწორედ სტალინთან დაკავშირებით. თუმცა აი ამ იდეამ ალტერნატიული იდენტობის ფარგლებში კიდევ ერთხელ შეგვიძლია, რომ გავეცნოთ რა ხდებოდა რეალურად აი იმ პერიოდში, რომელსაც ზოგიერთ ადამიანს ჯერ კიდევ აქვს ნოსტალგიური განცდები. მიზანიც რომ გვითხრათ აი ამ პროექტისა, რა არის ძირითადი მიზანი, სანამ დაგემშვიდობებით და რა შედეგებს ელოდებით, რამდენად დაინტერესდება საზოგადოება? კი ბატონო, აი ეს ქვენს სწორად ახსენეთ და სწორად ახსენით ის მიზნები, რაც გვაქვს, რაც გამოძრავებს. დაინტერესება უკვე საკმაოდ დიდია და ძალიან აქტიურია ჩართულობა, არამხოლოდ საქართველოდან, ბევრი შემოსველი ყავს უცხოეთის ქვეყნებიდანაც და ბევრი ათვალიერებს ამ ბაზას პირველ დღეებში პრეზენტაციის დროს გასაგებია, თუმცა რამდენიმე დღე გავიდა და არის უნიკალური 1000-მდე შემოსველი დღეში, რაც ძალიან გვახარებს და გვახარებს ის, რომ ამას რაც უფრო მეტ ინფორმაციას დავამატებ და უფრო მეტად გავაპიარებ, ასე ვთქვათ, უფრო მეტი შემოსველი
იქნება და მეტი დაინტერესებული ადამიანი. მიზანი ისევ და ისევ რომ გავიხსენოთ ეს ისტორია, არ დავიწყოთ. ყოველთვის გვახსოვდეს და ქონდეს ხებელობაში გახდებოდა და როგორ შეიძლება შემოტრიალდეს სახელმწიფო სადამსჯელო აპარატი ჩვეულებრივი ადამიანებს წინააღმდეგ და რა ფორმები შეიძლება მიიღოს ამან. იმიტომ რომ დღესაც გავიწყდება და დღესაც შეიძლება რაღაცა ბევრი ნოსტალგია ქონდეს საზოგადოებაში, ნოსტალგია იყოს იმის ხაობაზე, რომ აი თქვა რაღაცა ეს იყო საჭირო ეფექტური მენეჯმენტისთვის და ასე შემდეგ, თუმცა არ უნდა დაგვავიწყდეს და არ უნდა ყოველთვის უნდა გვახსოვდეს. აი სწორედ თქვენ რო ახსენებთ ეს ბრალდებებს კითხულობით, იმ ბრალდებების აბსურდულობა, იმ ბრალდებების კომიკური და ტრაგიკომიკური ხასიათი, რაღა კომიკური, თქო, ამისი ადამიანები იხრიტებოდნენ და ხდებოდნენ და სწორედ ახასიათებს ამ ავტორიტარულ და დიქტატორულ რეჟიმებს ასეთი რამ, რომ დაატრიალონ ქვეყანაში, ასე ვთქვათ, ასეთი რამ, რომ მთელი ხაობა პრაქტიკულად მოსპონ თუ ვინმე არის მათ კრიტიკული აზრის გამო. მათ პოლიტიკურ ოპონენტებად, ხო და ამის ყოველდღიურ გახსენებას ემსახურება კიდევ და კიდევ ეს პროექტი ხსოვნას ამ ხალხის შესახებ და ძალიან დიდი დანაკლისია მიიღო ქვეყანამ და ყოველთვის აი ამ სადარაჯოზე დგომას, რომ როდესაც ჩვენი ჩრდილოელი მეზობელი ცდილობს, რომ ვაუ, რეაბილიტირება მოახდინოს ამ დანაშაულებრივი რეჟიმის და დანერგოს ეს გარკვეულწილად ეს საბჭოთა ნოსტალგია და ხელი შეუწყოს ამ ასეთი რაღაცების კულტივირებას თავის სამეზობლოში და განსაკუთრებით ისეთ ქვეყნებში, რომლებსაც იგი მიიჩნევს გავლენის სფეროებად საქართველოს და შემდეგ, ამას ხელი შეუშალოთ გარკვეულწილად და ერთი აგური დავდოთ ამის წინააღმდეგ ვთქვათ ბრძოლაში. დიახ, ბატონო ანტონ, აი სანამ დავასრულებთ საუბარს, მე ჩაგეკითხებთ წეღანი საუბრეთ ამის შესახებ თქვენ, მაგრამ საინტერესოა, აი მაგალითად ადამიანმა რაღაცა დააკლდა თავის ახლობლის შესახებ ინფორმაცია აქვს ამის შესახებ, შეუძლიათ მათ რომ დაგიკავშირდნენ და მოგაწოდოთ იგივე თუნდაც ფონდს? ეს არის ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი გზავნილი, ვებგვერდზეც ნახავენ, არის პირდაპირ ღილაკი, რომელიც პირდაპირ ჩვენს მეილზე გამოაგზავნეს ამ ინფორმაციას თუ არა და მეილიც არის მითითებული ტელეფონიც და ყველაფერიც, რომ თუ მოეპოვებათ ადამიანს მეტი ინფორმაცია და თუ სურთ გაუზიარონ მთელ საქართველოს და არა მხოლოდ საქართველოს, იმიტომ რომ ეს ვებგვერდი ორენოვანია, ქართულენოვანი და ასევე ორიგინალ ენაზე, რა ენაზე დგებოდა ეს დოკუმენტები რუსულად, ანუ რუსულენოვანიც არის, შესაბამისად ძალიან დიდი სიამოვნები ჩვენ მივიღებთ ამ ასალას და ავტორთავთ გამოვაქვეყნებთ, რა თქმა უნდა, სრული მითითების დაცვით თუ ისე კუთხნისა სათუ ის ფოტო დოკუმენტი და ასე შემდეგ, ორიგინალური ვერსია. ამიტომ ძალიან სურს, რომ წავახალისოთ ასეთი მეთოდები და უამრავი ასობით მოქალაქე უკვე ყავს ჩვენც ადრეც გვეხმიანებოდა და განსაკუთრებით ამ რამდენიმე ისერებს ამ პრეზენტაციას ჩავატარებ, მას შემდეგ კვლავ გააქტიურებენ და გამოგესმავენ. ასე რომ, ხოს. დიახ, მადლობა კიდევ ერთხელ იმისათვის, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა და გემშვიდობებით, მანამდე წარმატებებს გისურვებთ, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან საინტერესო მასალები, რომელსაც რა თქმა უნდა ყოველდღიურობაში ნაკლები გვაქვს ხოლმე წვდომა, თუნდაც იქიდან გამომდინარე, რომ უნდა გამოვითხოვოთ ეს ინფორმაცია სპეციალური ხერხებით და ასე შემდეგ და ძალიან კარგია, რომ რაღაცნაირად ერთად მოუყარეთ თავი, მე ვიმედოვნებ, რომ სწორედ აი ამ ოჯახების სახლობლები კიდევ დაამატებენ ინფორმაციას. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. დაგემშვიდობებით, ნახვამდის. კარგი.